ეთერშია კურიერი 6 საათზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი ყაზახეთში. ვიზიტის მეორე დღეს ირაკლი კობახიძე ყაზახეთის პრემიერ-მინისტრს შეხვდა. საუბრის მთავარი თემა იყო ეკონომიკური ურთიერთობები და სტრატეგიული პარტნიორობა. დღეს ირაკლი კობახიძემ ელმავალი ქარხანა და ასტანის საერთაშორისო ფინანსური ცენტრი დაათვალა. ვიზიტი თავის მნიშვნელობით არის ისტორიული ქართულ-ყაზახური ურთიერთობებისთვის. სტრატეგიული პარტნიორობა ყაზახეთის რესპუბლიკის პირველი ხარისხის ორდენი ირაკლი კობახიძეს პერსონალურად პრეზიდენტ ტოკაევისგან და თანამშრომლობის გაფართოების პერსპექტივა ყველა სფეროში. ქართული დელეგაცია პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ასტანადან კონკრეტული შედეგებით ბრუნდება. ირაკლი კობახიძემ დღეს კიდევ ერთხელ განმარტა, რომ ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის უმაღლეს ეტაპზე გადასვლა, ისედაც მზარდ სავაჭრო ეკონომიკურ დინამიკას კიდევ უფრო ეფექტურს გახდის. გარდა ამისა, საქართველოსთვის, როგორც ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი სატრანზიტო კვანძისთვის, ყაზახეთის როლი ცენტრალურ აზიაში პარტნიორობის კუთხით უმნიშვნელოვანესია. გვაქვს შესანიშნავი პოლიტიკური ურთიერთობები და გვაქვს ძალიან მზარდი ეკონომიკური თანამშრომლობა. ყაზახეთი არის ჩვენთვის ერთ-ერთი უმთავრესი ეკონომიკური პარტნიორი და თქვენ იცით, რომ ზოგადად ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ამ რეგიონს, შუა აზიას და ამ რეგიონში ყაზახეთის როლი თქვენ მოგეხსენებათ, რომ არის განსაკუთრებული. ეს არის ძალიან მზარდი ეკონომიკა, ყველაზე დიდი ეკონომიკა რეგიონში. შესაბამისად, ჩვენთვის ყაზახეთთან თანამშრომლობას ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა, მათ შორის დაკავშირებადობის კუთხით, თქვენ იცით, რომ ძალიან ბევრი რამ კეთდება იმისათვის, რომ ჩვენი სატრანზიტო ფუნქცია კიდევ უფრო მეტად განვითარდეს და რა თქმა უნდა, ყაზახეთთან თანამშრომლობას ამ კუთხითაც ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა. უმაღლესი რანგის ვიზიტის ხელშესახებ შედეგებზე ისაუბრეს დელეგაციაში მყოფმა მინისტრთა კაბინეტის წევრებმა. აღმასრულებელ ხელისუფლებაში აცხადებენ, რომ შუადერეფნის ფუნქცია საქართველოს ეკონომიკური კავშირების კუთხით ორი კონტინენტის ქვეყნებისთვის მიმზიდველს ხდის. ყაზახეთთან გაფორმებული სტრატეგიული პარტნიორობა კი ტრანსპორტის, სოფლის მეურნეობისა და ვაჭრობის მიმართულებით ახალ პერსპექტივებს გააჩენს. პრიორიტეტი რა თქმა უნდა არის შუადერეფნის განვითარება. ყაზახეთს აქვს დიდი ინტერესი საქართველოსთან თანამშრომლობის ამ მიმართულებით. ბუნებრივია ჩვენც გვაქვს დიდი ინტერესი ყაზახეთთან განავითაროთ თანამშრომლობა შუადერეფნის განვითარების კონტექსტში. ჩვენ გქონდა საუბარი იმ პოტენციალზე, რომელიც არსებობს ორ ქვეყანას შორის იმისათვის, რომ უფრო მეტად განვითარდეს სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობები, ბიზნეს კავშირები, ხალხთა შორის კავშირები. ეს ვიზიტი თავისთავად ცხადია თვისობრივად ახალ ეტაპზე გადაიყვანს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობას, რაც ნიშნავს, რომ კიდევ უფრო მეტად გააქტიურდება ეკონომიკური აქტიურობა, კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება ეკონომიკური კავშირები. რაც თავისთავად ცხადია გამოიხატება როგორც სოფლის მეურნეობის მიმართულებით, აგრეთვე ტრანსპორტის მიმართულებით, ინვესტიციების მიმართულებით, კულტურული თანამშრომლობის მიმართულებით. გაზრდილ სავაჭრო-ეკონომიკურ კავშირებთან ერთად ყაზახური ინვესტიციების სიმრავლეზე ისაუბრა ეკონომიკის მინისტრმა. მარიამ ქრივიშვილის თქმით, ყაზახური ბიზნესი ქართული ბაზრით ყოველწლიურად უფრო ინტერესდება. საერთაშორისო ინვესტიციების მატება კი საქართველოს ეკონომიკური განვითარების ერთ-ერთი ფუნდამენტია. ძალიან მზარდია ყაზახეთის ინტერესი საქართველოს მიმართ. რა თქმა უნდა, ვფიქრობთ, რომ აღნიშნული შეთანხმება, რომელსაც ხელი მოეწერა ვიზიტის ფარგლებში სტრატეგიული თანამშრომლობის შესახებ, ეს არის კიდევ ერთი ძალიან ძლიერი მესიჯი, ასეთ შეიძლება ითქვას, თუ რამდენად სიხმისეულია ის პარტნიორობა და თანამშრომლობა ორ ქვეყანას შორის. ეს მათ შორის არის მესიჯი იმისთვის, რომ ორი ქვეყანა არის მოტივირებული, რომ გაზარდოს სავაჭრო-ეკონომიკური კავშირები და მათ შორის ინვესტიციები. ასტანაში ვიზიტი პრემიერმა და მმართველი გუნდის წევრებმა ყაზახეთის პრემიერ-მინისტრ ოლჟას ბექტანოვთან შეხვედრით დაასრულეს. ორმხრივი დიალოგის დროს ლიდერებმა ხაზი გაუსვეს ურთიერთპატივისცემაზე დაფუძნებულ მრავალწლიან თანამშრომლობას, რომლის ახალ საფეხურზე გადასვლასაც გუშინ პრეზიდენტ კასიმ-ჟომართ ტოკაევისა და პრემიერ ირაკლი კობახიძის ხელმოწერით ჩაეყარა საფუძველი. მოუთმენლად ველით ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობის შემდგომ განვითარებას ყველა მიმართულებით. თანამშრომლობის პოლიტიკური განზომილება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობას გიხდით ჩვენი სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის, საერთაშორისო ფორმატებში კარგი თანამშრომლობისთვის. ეკონომიკური კავშირების განვითარების კუთხით გვაქვს ძალიან პოზიტიური ტენდენციები და დარწმუნებული ვართ, ეს ვიზიტი და სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ შეთანხმება ახალ შესაძლებლობებს შექმნის ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობის შემდგომი გაღრმავებისთვის.
ყაზახეთი საქართველოს მიიჩნევს სანდო მეგობრად და მნიშვნელოვან სტრატეგიულ პარტნიორად სამხრეთ კავკასიაში. ასევე მაღალ შეფასებას ვაძლევთ საქართველოს როგორც რეგიონული სატრანსპორტო და ლოგისტიკური ჰაბის მზარდ როლს, რომელიც ერთმანეთთან აკავშირებს ცენტრალურ აზიას, სამხრეთ კავკასიას, შავი ზღვის რეგიონსა და ევროპას. ვაჭრობა და საინვესტიციო თანამშრომლობა ჩვენი ორმხრივი დღის წესრიგის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მიმართულებად რჩება. ყაზახეთის რესპუბლიკაში საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და სამთავრობო დელეგაციის უმაღლესი რანგის ვიზიტი დღეს ოფიციალურად დასრულდა. 2026 წლის 29 ივნისიდან თბილისსა და ასტანას თანამშრომლობაში სრულიად ახალი სტრატეგიული პარტნიორობის ეტაპი დაიწყო. მადლობა ბედნიერად ნახვამდის. დამშვიდობების გარეშე ამოწურული დიპლომატიური მისია. გერმანიის ელჩის მიერ სოციალურ ქსელში დატოვებული სამსიტყვიანი პოსტი მმართველი გუნდისთვის კიდევ ერთი დასტურია, რომ პეტერ ფიშერის საქმიანობა საქართველოში დიპლომატიური ჩარჩოებიდან იყო გასული. თბილისში აცხადებენ, რომ ელჩის ამ ფორმით წასვლა და უმაღლესი სახელმწიფო ინსტიტუტების უგულებელყოფა ქვეყნის სუვერენიტეტის მიმართ არსებულ დამოკიდებულებას ასახავს. გაჩენს თუ არა ელჩის როტაცია შანს ბერლინთან ურთიერთობების გადატვირთვისთვის მმართველ გუნდში იმედოვნებენ, რომ ახალი დიპლომატიური ეტაპით ბევრი რამ შეიცვლება. ნიშანდობლივია, რომ გერმანიის ელჩი ფრანგულად წავიდა დამშვიდობების გარეშე. ეს საქართველოს ხელისუფლებისთვის მოულოდნელი არ ყოფილა. გერმანიის ელჩმა 4 წლიანი დიპლომატიური მისია ისე დაასრულა, რომ არც აღმასრულებელ და არც საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებს არ შეხვედრია. პეტერ ფიშერი რადიკალური პროცესების, ძალადობის წახალისებისა და ქვეყნის შიდა საქმეებში უხეში ჩარების გამო არაერთხელ იყო დადანაშაულებული დიპლომატიური ეთიკისა და ვენის კონვენციის მთავარი პრინციპების დარღვევაში. სახელმწიფო გუნდში ამბობენ, რომ მთელი ქართულ-გერმანული ისტორიის განმავლობაში ფიშერი იყო ერთადერთი დიპლომატი, რომელმაც ორ ქვეყანას შორის 30 წლიანი მჭიდრო ურთიერთთანამშრომლობა მიზანმიმართულად მხოლოდ 3 წელში დაანგრია. არც პრეზიდენტს, არც პრემიერ-მინისტრს, არც პარლამენტს დაემშვიდობა. ამით კიდევ ერთხელ აჩვენა საკუთარი დამოკიდებულება ქართული სახელმწიფოებრიობის მიმართ, ქართული ხალხის მიმართ, ქართული ხალხის ისტორიისა და სუვერენიტეტის მიმართ კიდევ ერთხელ გვაჩვენა, რომ ქონდა და აქვს სრული უპატივცემულობა ჩვენი სახელმწიფოებრიობის. ამ ადამიანმა მოახერხა და 3 წელიწადში 30 წლიანი პარტნიორობა დაანგრია. მე იმედი მაქვს, რომ მისი წასვლა იქნება საქართველოს და გერმანიას შორის ურთიერთობების გამოსწორების ახალი დასაწყისის საფუძველი. შუა საუკუნეებიდან დამყარებული კონტაქტები და 1992 წლიდან დაწყებული ქართულ-გერმანული დიპლომატიური ურთიერთობა ბერლინიდან მოვლენილ და ისევ ბერლინში გაბრუნებულ ელჩს არც წასვლის წინ გახსენებია. ფიშერმა საქართველოში დიპლომატიურ მისიასთან ერთად დიპლომატიური კარიერაც დაასრულა და პენსიაზე ისე გავიდა, რომ სოციალურ ქსელში მხოლოდ 3 სიტყვა დაწერა, რომლის ადრესატით სავარაუდოდ სწორედ მისი პარტნიორი, ის ოპოზიციური ჯგუფები იყვნენ, ვისაც საგანგებოდ შერჩეული ამ ფოტოს თანახმად 9 აპრილს პარლამენტის წინ მიესალმა. ჩვენი უფლებამოსილების ვადა საქართველოში დასრულდა. მადლობა ბედნიერად და ნახვამდის. პარტნიორი ელჩის წასვლით მხოლოდ ოპოზიცია აქტივისტები და იმ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები არიან გულდაწყვეტილი, ვინც ფიშერთან კონსპირაციულ შეხვედრებზე საქართველოზე თავდასხმებისა და ზეწოლის ბერკეტების სრულად ამოქმედებაზე წლების განმავლობაში ფარულად მსჯელობდნენ. მათ შორის პოლიტიკოსები, ვინც ელჩისა და ევროპელი ბიუროკრატების ინტერესის შესაბამისად საკუთარი ქვეყნის საწინააღმდეგო განცხადებებს ევროკავშირსა თუ მის სხვადასხვა დედაქალაქშიც თამამად აკეთებდნენ. მადლობა მინდა მას გადავუხადო გერმანიის ელჩს, რომელმაც მიუხედავად საშინელი თავდასხმების შეძლო ის, რომ ბოლომდე ყოფილიყო ქართული ფასეულობების და საქართველოს მოქალაქეების გვერდით. ესეთი ელჩი საქართველოში ნებისმიერ დასავლური ქვეყანას დაამშვენებდა და ბევრი არც ყოფილა, მინდა გითხრათ. მართველი ძალისთვის პეტერ ფიშერი კარგი მაგალითია თუ როგორი არ უნდა იყოს დასავლური ქვეყნის, განსაკუთრებით კი გერმანიის ელჩი. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ის იყო დიპლომატი, რომელსაც რეაგირება არ ჰქონია მნიშვნელოვან საკითხებზე. მათ შორის მისი ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე საქართველოს პრეზიდენტისა და საგარეო საქმეთა მინისტრის შესახებ გავრცელებულ არასწორ ინფორმაციაზე. იყო დიპლომატი, რომელიც საქართველოში პოლარიზაციას წლების განმავლობაში მიზანმიმართულად აღრმავებდა და იყო დიპლომატი, რომლის მთავარი ამოცანაც ორი ქვეყნის ურთიერთობის დაზიანება იყო. ამიტომ საქართველოს ხელისუფლება ფიშერის წასვლას მიესალმება და ახალ დიპლომატს ელოდება. კარგად არ დაამახსოვრა საქართველოს მოსახლეობას თავი
და არ ვარ დარწმუნებული რომ ბევრს მოენატრება, თუმცა კარგია რომ საბოლოო ჯამში ეს რაღაც პოლარიზაციის თავიც იმედია დაიხურება ამ ნაწილში და ახალი ელჩის პირობებში ჩვენ გვექნება შესაძლებლობა რომ არსებითად გადავტვირთოთ როგორც ქართულ-გერმანული ურთიერთობები, ასევე ქართულ ევროკავშირის ურთიერთობებშიც მაქსიმალურად შევიტანოთ წვლილი. საქართველოსა და გერმანიას შორის იყო ჩამოყალიბებული განსაკუთრებული ურთიერთობები, ძალიან დიდი როლი შეასრულა გერმანიამ, განსაკუთრებით 90-იანი წლების დასაწყისში. პრინციპში ბატონი ფიშერი იყო ერთადერთი ელჩი, რომელმაც არათუ არაფერი გააკეთა ამ ურთიერთობების განვითარებისთვის, არამედ პირიქით ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ დაზიანებულიყო ურთიერთობები საქართველოსა და გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკას შორის, რაც ძალიან სამწუხაროა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი შემოbrunდება და ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ აღდგეს მეგობრული ურთიერთობები, რასაც ვიყავით მანამდე მიჩეული. გერმანიის ახალი დიპლომატის ვინაობა ჯერჯერობით ცნობილი არ არის. უფლებამოსილება ამოწურული ელჩი პეტერ ფიშერი კი საქართველოში დიპლომატიური მისიით 2022 წლიდან იმყოფებოდა. სწორედ საქართველო არის ქვეყანა, საიდანაც ფიშერი დიპლომატიურ პენსიაზეც გავიდა. ქართული ოცნების დამფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის მეუღლე ეკატერინა ივანიშვილი გიგა ავალიანის დედის მიმართვას პასუხობს. ეკა კუპატაძე გუშინ ივანიშვილის სახლთან მივიდა და ეკატერინა ივანიშვილს მიმართა, მის გვერდით დამდგარიყო. ეკატერინა ივანიშვილი ეკა კუპატაძეს თანაგრძნობას უცხადებს და ამბობს, რომ ის მარტო არ არის, რადგან მის ტკივილს ყველა დედა იზიარებს. ეკატერინა ივანიშვილი დარწმუნებულია, რომ სახელმწიფო უწყებები საქმეს სრულყოფილად გამოიძიებენ და არც ერთი კითხვა პასუხგაუცემელი არ დარჩება. ეკატერინა ივანიშვილის პასუხს ცოტა ხნის წინ სოციალური ქსელით გამოეხმაურა ეკა კუპატაძე. ქალბატონო ეკა მთელი გულით გითანაგრძნობთ და ვიზიარებთ თქვენს უმძიმეს ტრაგედიას. ვიცი რომ არ არსებობს სიტყვა, რომელიც დედას შვილის დაკარგვის ტკივილს შეუმსუბუქებს, თუმცა მინდა იცოდეთ, რომ ამ წუხარებაში მარტო არ ხართ და ამ ქვეყანაში მცხოვრები ყველა ქართველი დედა თქვენი ჭირისუფალია. რაც შეეხება ჩემდამი თქვენს მოწოდებას, როგორც ჩემთვის ცნობილია, გამოძიება ჯერ არ დასრულებულა. დარწმუნებული ვარ, შესაბამისი სახელმწიფო უწყებები საქმეს სრულყოფილად გამოიძიებენ და ყველა გარემოება სრულად იქნება შესწავლილი, რათა თქვენს თავს დატრიალებული უმძიმესი ტრაგედიის არც ერთი კითხვა არ დარჩეს პასუხგაუცემელი. როგორც დედა დედას, როგორც ქალი ქალს გისურვებთ სულიერ სიმტკიცეს, ძალას და სიმშვიდეს. ჯეროდა რომ უპასუხოდ არ დამტოვებდით ქალბატონო ეკატერინა. მე მხეცურად მომიკლეს უდანაშაულო შვილი. რომ არა ნია იმნაძე ან და გიორგი მალანია დღეს გიგა ავალიანი ცოცხალი იქნებოდა. საქმეში უხვადაა პირდაპირი თუ ირიბი მტკიცებულებები. პროკურატურას აქვს სრული მზაობა სამართლებრივი დევნის დაწყებისა და ვიმედოვნებ, ხელი არ შეეშლება თავიანთ უფლებამოსილებაში. სიმართლე ცალსახაა, დარჩა მთავარი, სამართალი. ბედნიერ დედად დაბერდით ქალბატონო ეკატერინა. ძულვილის ენისწინააღმდეგ ბრძოლის სამართლოს მიმართვის საფუძველზე სასამართლოებში პროცესები გრძელდება. დღეს შეურაცხყოფელი კომენტარების გამო 6 პირი დაჯარიმდა. 6-ვე სასამართლომ ადმინისტრაციულ სამართალ დამრღვევად ცნო. სათვე ჯამში კი ერთთვიანი მუშაობის პროცესში სამმართველომ 150-ზე მეტი ფაქტი გამოავლინა. თბილისი, ქუთაისი, გურჯაანი, სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოს მიმართვის საფუძველზე პროცესები დღესაც ჩატარდა. საჯარო სივრცეში დაწერილი შეურაცხყოფელი კომენტარების არაერთი ავტორი მოსამართლეთა გადაწყვეტილებით ადმინისტრაციულ სამართალ დამრღვევად იქნა ცნობილი. გურჯაანის რაიონულმა სასამართლომ 2000 ლარი დააჯარიმა ნოდარ რაქვიაშვილი. სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოს მიერ მოპოვებული მტკიცებულებით დგინდება, რომ ბრალდებულმა შეურაცხმყოფელი კომენტარი სოციალურ ქსელ Facebook-ში დაწერა. გინების ადრესატი კი უმრავლესობის ლიდერი ირაკლი კირცხალია იყო. პრემიერ-მინისტრის საჯარო სივრცეში შეურაცხყოფისთვის 2000 ლარით დაჯარიმდა გიგლა დოლიძე. სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოს მიერ დაიწყო სამართალდარღვევის საქმის წარმოება, რომლის ფარგლებში მოძიებული იქნა არაერთი მტკიცებულება და შესაბამისად განსჯავრდობის წესების დაცვით გადაიქცევნა გურჯაანის რაიონულ სასამართლოში. როგორც მოგეხსენებათ, გურჯაანის რაიონული სასამართლოს დადგენილებით აღნიშნული პიროვნება ცნობილი იქნა სამართალდამრღვევად. 2000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა ქუთაისის სასამართლომ გიორგი რუსიას. ბრალდებულმა Facebook გვერდზე შეურაცხმყოფელი კომენტარი ეკონომისტ სანდრო შარაშენიძის მისამართით დაწერა. სამართალდარღვევთა კოდექსის 166 მუხლის დარღვევის ფაქტს შედგა სამართალდარღვევის ოფნე გიორგი რუსიას მიმართ. მან კონკრეტულ პიროვნება სოციალურ ქსელში მიაყენა სიტყვერი შეურაცხყოფა. ქუთაისის საკალათბურთო სასამართლოს 30 ივნისის
დადგენილებით პიროვნება ცნობილი იქნა სამართალდამხმარებლად. რეგიონების გარდა სასამართლო პროცესები გაიმართა დედაქალაქშიც. მაქსიმალური ოდენობის ჯარიმა 3000 ლარი დააკისრა მოსამართლე მაკა ბახტაძეს, რომელმაც საჯარო სივრცეში შეურაცხყოფა გარდაცვლილ გიგა ავალიანს და მის დედას ეკა კუპადაძეს მიაყენა. ადმინისტრაციული სამართალწარმოება კი ახლად შექმნილმა დეპარტამენტმა ეკა კუპადაძის მიმართვის საფუძველზე დაიწყო. ჯარიმის მაქსიმალური ოდენობა ჩვენი მხრიდან შუამდგომლობის სახით იქნა მოთხოვილი იმ მიზეზის გამო, რომ ქალბატონი მაკა თავის მის მიერ ჩანდენილ ქმედებას არ ინანიებდა და სასამართლოს ხდომაზეც კვლავ აგრძელებდა ქალბატონი ეკას და მისი გარდაცვლილი შვილის შეურაცხყოფას. აღნიშნულის გარდა ამავე სასამართლოში დღეს განხილული იქნა სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოს ერთი ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი ლია ალავიძის მიმართ, რომელმაც სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა ქალბატონ ნუცა ბუზალაძეს. 3000 ლარით დაჯერიმდა ნატა ფერაძე ადმინისტრაციულ სამართალდამრღვევად ცნობილმა შეურაცხყოფა სოციალურ ქსელში ბერა ივანიშვილს მიაყენა. სასამართლოში წარმოვადგინეთ როგორც წერილობითი მტკიცებულება, აგრეთვე ვიდეო მტკიცებულება, რომელიც ადასტურებდა ქალბატონი ნატალიას მხრიდან ჩადენილ სამართალდარღვევის ფაქტს. სასამართლომ აღნიშნული შეაფასა. მსჯელობის საკითხი გახდა ასევე ის გარემოება, რომ სხვა დროს რამდენიმე თვის წინ ქალბატონ ნატალიას მსგავს მუხთან დაკავშირებით უკვე ჰქონდა მოქმედი სახდელი დადებული. შესაბამისად აღნიშნულმა განსაზღვრა მისი სახდელის ოდენობა, მას სასამართლომ მაქსიმალური ოდენობის ჯარიმა განუსაზღვრა. სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოს მუშაობასა და მისი ფუნქციონირების მნიშვნელობაზე დღეს კომენტარი პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. ირაკლი კობახიძის თქმით, მთავარი ამოცანა გარედან ხელოვნურად თავსმოხვეული აგრესიისა და სიძულვილის დასრულებაა. ეს პროცესი არის უკიდურესად მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჯანსაღი ურთიერთობები არსებობდეს ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს საზოგადოებაში, თქვენ იცით, რომ წლების მანძილზე პირველ რიგში უცხოური დაფინანსებით თავს გვახვევდნენ ჩვენ სიძულვილს და აგრესიას და ეს უნდა დასრულდეს. ეს არის ქართული კულტურისთვის მიუღებელი მოვლენა. შესაბამისად, ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ დავასრულოთ ჩვენ ხელოვნურად თავსმოხვეული სიძულვილი და აგრესია ჩვენს ქვეყანაში და ამ კუთხით ამ სამმართველოს და მის მუშაობას ენიჭება, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მნიშვნელობა. მომავალშიც მის საქმიანობას განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა. ახლად შექმნილი სამმართველოს მუშაობიდან ზუსტად 1 თვე გავიდა. სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველომ ამ დროისთვის 150-ზე მეტი სავარაუდო კანონდარღვევის ფაქტი გამოავლინა. საქართველოს შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის საპარლამენტო ასამბლეას მასპინძლობს. პლენარული სხდომის მთავარი თემა ხელოვნური ინტელექტია. 67 გენერალურ ასამბლეას საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ხელმძღვანელობს. აბსეკის გენერალური ასამბლეის ღონისძიებები საქართველოს თავმჯდომარეობის ფარგლებში ტარდება. რეგიონული თანამშრომლობა, ეკონომიკური კავშირების დამყარება და გლობალური გამოწვევები ამ საკითხებზე შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ასამბლეის ფარგლებში იმშელის. პაბსეკის 67 სხდომა საქართველოს მასპინძლობს და ასამბლეის ღონისძიებები საქართველოს თავმჯდომარეობის ფარგლებში ტარდება. სტუმრებს პირველმა სიტყვით მასპინძელი ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარე მიმართა. შალვა პაპუაშვილი დისკუსიას როგორც საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი გაუძღვა. მისი განცხადებით, იმ პირობებში, როდესაც მშვიდობის, თანამშრომლობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფა ვერ ხდება, პაბსეკის საერთო ინტერესების დაცვისთვის უნიკალური შესაძლებლობაა. პაბსეკის თავმჯდომარე ქვეყნის სტატუსით ჩვენ თანმიმდევრულად მუშაობთ შავი ზღვის რეგიონში საპარლამენტო თანამშრომლობის გასაძლიერებლად. დღესდღეობით პაბსეკის როლი უფრო აქტუალურია ვიდრე ოდესმე. შავი ზღვის რეგიონი კრიტიკულ ეტაპზე იმყოფება. მიმდინარე გეოპოლიტიკური პროცესები, მზარდი ეკონომიკური გაურკვევლობა და ახალი ტექნოლოგიური გარდაქმნები ცვლის როგორც ჩვენს რეგიონს, ისე ფართო საერთაშორისო წესრიგს. ჩვენ ერთმანეთის მშვიდობასა და უსაფრთხოებას გაცილებით მეტად ვაფასებთ ვიდრე გარე ძალები, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური რყევების პირობებში. ამ რთულ ვითარებაშიც კი გეოპოლიტიკა უნდა იმსახურებოდეს ჩვენი ხალხების ეკონომიკურ ინტერესებს და არა პირიქით. ჩვენი რეგიონის მომავალი იმით განისაზღვრება, თუ რამდენად ეფექტიანად შევძლებთ საერთო გამოწვევებთან გამკლავებაზე ერთობლივ მუშაობას. ერთობლივი მუშაობის აუცილებლობაზე და კონსტრუქციული პარტნიორობის საჭიროებაზე გაამახვილა ყურადღება ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკის ასამბლეის პრეზიდენტმა. აფრიმ გაშის თქმით, ერთიანობას ალტერნატივა არ აქვს და გეოპოლიტიკურმა მოვლენებმა აჩვენა, თუ როგორ შეუძლია რეგიონალურ თანამშრომლობას მშვიდობის და სტაბილურობის ხელშეწყობა. ჩვენი მომავალი დაფუძნებული იქნება ზუსტადაც დღევანდელ დღეს ჩამოყალიბებულ თანამშრომლობაზე. ჩვენ გვჯერა დიალოგის, კონსტრუქციული პარტნიორობის, გვჯერა რომ ამით შეგვიძლია ავითვისოთ ჩვენი
ჩვენი რეგიონის მნიშვნელოვანი პოტენციალი. უახლოეს წარსულში ვნახეთ თუ როგორ შეუძლია რეგიონალურ თანამშრომლობას ხელი შეუწყოს მშვიდობასა და სტაბილურობას. მიმდინარე გეოპოლიტიკური მოვლენები კიდევ ერთხელ გვახსენებს, რამდენად მნიშვნელოვანია ერთიანობა. პაბსეკის 67-ე პლენარული სხდომა კასპში ტარდება. დღევანდელ შეხვედრაზე შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის საპარლამენტო ასამბლეის ვიცე-პრეზიდენტების არჩევის საკითხზეც იმსჯელეს. პოზიციაზე 2 წლის ვადით საქართველოს პარლამენტის მუდმივ მოქმედი დელეგაციის ხელმძღვანელი ირაკლი მეზურნიშვილი აირჩიეს. მისი თქმით, გადაწყვეტილება საქართველოს პარლამენტის აქტიური მუშაობის და საერთაშორისო ნდობის შედეგია. მე ვიქნები კიდევ უფრო აქტიური, კიდევ მეტი პლატფორმა მექნება შესაძლებლობა პლატფორმაზე გამოვიყენო და დავაფიქსირო ჩვენი ქვეყნის ინტერესები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს საქართველოს თავმჯდომარე ქვეყანაა და მასპინძლობთ კასპის რაიონი მეფის ქალაქში, გვაქვს შესაძლებლობა და ისეთი ინფრასტრუქტურა ასე მაღალ დონეზე ჩავატაროთ გენერალური ასამბლეა. ორგანიზაცია იქნება კიდევ უფრო ეფექტიანი, კიდევ უფრო წარმატებული მომავალში. შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ასამბლეის ფარგლებში საქართველოს შავი ზღვის აუზის 10 ქვეყნის დელეგაცია ეწვია. საერთაშორისო თანამშრომლობის ფარგლებში პაბსეკის პლატფორმა რეგიონული საკითხების გადაჭრის და ურთიერთობების ახალ ჭრილში გადაყვანისთვის დამატებითი იმპულსია. ეს არის უნიკალური შესაძლებლობა, რომ ჩვენს საერთაშორისო თანამშრომლობაში შემოვიტანოთ რეგიონული განზომილება და რეგიონული კუთხით შავი ზღვის პრობლემატიკა განვიხილოთ ჩვენს შავი ზღვის და ზოგადად ფართო რეგიონის პარტნიორებთან ერთად. და რაც თავარია, რა შეიძლება გავაკეთოთ ერთობლივად, რეგიონულად ამ რეგიონის ქვეყნებმა იმისთვის, რომ ეს რეგიონი გავხადოთ მშვიდობის რეგიონი, თანამშრომლობის და განვითარების რეგიონი. ჩვენ ვაძლიერებთ ჩვენს კავშირებს, ჩვენს მეგობრობას და პარტნიორობას რეგიონის ქვეყნებთან, ფართო რეგიონის ქვეყნებთან, რა თქმა უნდა, მეზობელ ქვეყნებთან, თურქეთთან, სომხეთთან, აზერბაიჯანთან გვაქვს ძალიან მჭიდრო პარტნიორობა, ასევე მჭიდრო პარტნიორობა გვაქვს შუა კორიდორში მონაწილე ქვეყნებთან, შუა აზიის ქვეყნებთან და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის შავი ზღვის რეგიონის ქვეყნებთანაც ძალიან ახლო მჭიდრო ურთიერთობა ეკონომიკურ ჭრილში. საქართველოს როგორც პაბსეკის თავმჯდომარე ქვეყანა 2025 წელს აირჩიეს. საქართველოს შემდეგ ამ პოზიციას საბერძნეთი გადაიბარებს. საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილი ირანში აიათოლა ალი ხამენეის დაკრძალვის ცერემონიალს დაესწრება. ამის შესახებ ინფორმაციას პრეზიდენტის ადმინისტრაცია ავრცელებს. მათი ოცნობით მიხეილ ყაველაშვილი დაკრძალვის ცერემონიას რეგიონის ქვეყნების, მათ შორის თურქეთის, აზერბაიჯანის, სომხეთის და სხვა ქვეყნის ლიდერებთან ერთად დაესწრება. საქართველოს ელჩმა შეერთებულ შტატებში შეხვედრები გამართა კონგრესმენებთან. უორენ დევიდსონი, კონგრესის ეროვნული უსაფრთხოების ქვეკომიტეტის თავმჯდომარე და საგარეო ურთიერთობათა და ფინანსური სერვისების კომიტეტების წევრია. ბრაიან ბაბინი, მათ შორის წარმომადგენელთა პალატის მეცნიერებისა და ტექნოლოგიების კომიტეტის თავმჯდომარეა. მხარეებმა ურთიერთობების განმტკიცების პერსპექტივებზე იმსჯელეს. საუბარი ასევე შეეხო რეგიონში და საერთაშორისო დონეზე მიმდინარე გეოპოლიტიკურ და ეკონომიკურ პროცესებს, მათ შორის აღინიშნა შუადერეფნის პროექტის მნიშვნელობა და მის ფარგლებში საქართველოს როლი. თამარ ტალიაშვილმა გამოხატა მადლიერება კონგრესის მხრიდან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის ურყევი მხარდაჭერისთვის. ამერიკის შეერთებულ შტატებში დელეგაციასთან ერთად იმყოფება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილე. გაეროს კონტრტერორისტული კვირეულის ფარგლებში ლაშა მაღრაძე მონაწილეობას მიიღებს და მონაწილეობს ნიუ-იორკში მსოფლიოს კონტრტერორისტული უწყებების ხელმძღვანელობის კონფერენციაში. ტერორიზმისგან თავისუფალი მომავალი მრავალმხრივი მიდგომებისადმი გლობალური ერთგულების გამტკიცება წევრი ქვეყნების ხელმძღვანელობითა და ქმედებით. ეს ღონისძიების მთავარი თემაა. გაეროს შტაბ-ბინაში გაიმართება პანელური დისკუსიები ტერორიზმთან ბრძოლის მიმართულებით არსებული გამოწვევების, მათი გადაჭრის გზების და კავშირების გაძლიერების შესახებ. გაეროს კონტრტერორისტული კვირეული წარმოადგენს მნიშვნელოვან პლატფორმას, იგი აერთიანებს სხვადასხვა სახელმწიფოებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს და ექსპერტებს საერთო მიზნის და ამოცანებს ტერორიზმის წინააღმდეგ საბრძოლველად. მსოფლიო უსაფრთხოების გარემო დღეს მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დგას. ტერორიზმი მნიშვნელოვნად განიცდის ტრანსფორმაციას, იგი ხშირ შემთხვევაში სცილდება სახელმწიფო საზღვრებს და ამ ვითარებაში მნიშვნელოვანია საერთაშორისო თანამშრომლობის გაღრმავება, ინფორმაციის დროული გაცვლა და ტერორიზმის წინააღმდეგ საბრძოლველად ერთიანი ერთგვაროვანი მიდგომების ჩამოყალიბება. გლობალური უსაფრთხოების გარემოს გათვალისწინებით საქართველოსთვის კვლავინდებურად პრიორიტეტულ რჩება საერთაშორისო ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა. ამ მიმართულებით საქართველოს მთავრობა მნიშვნელოვან აბიჯებს დგავს საერთაშორისო თანამშრომლობის კიდევ უფრო მეტად გაღრმავების მიზნით.
შინაგან საქმეთა მინისტრი დელეგაციასთან ერთად ოფიციალური ვიზიტით სომხეთშია. სულხან თამაზაშვილს სომხეთის შინაგან საქმეთა მინისტრი მასპინძლობს. გაიმართა დახვედრის ოფიციალური ცერემონია. მინისტრებმა პატივი მიაგეს სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპული პოლიციელების ხსოვნას. გაიმართა კოლეგების ორმხრივი შეხვედრა. მხარეებმა მზადყოფნა გამოთქვეს სამართალდამცავ უწყებებს შორის პარტნიორობის გაღრმავებაზე, განიხილეს თანამშრომლობის გაძლიერებისა და ორმხრივი კავშირების განვითარების პერსპექტივები. თბილისის საქალაქო სასამართლოში საბოტაჟის და მტრულ საქმიანობაში დახმარების საქმეზე ბრალდებული პოლიტიკოსების სასამართლოს ხდომა გაიმართა. პროცესზე დღეს გამოიკვლიეს ბრალდების მხარის მტკიცებულებები. მიხეილ სააკაშვილს, გიორგი ვაშაძეს, ნიკა გვარამიას, ნიკანორ მელიას, ზურაბ ჯაფარიძეს, ელენე ხოშტარიას, მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძეს სხვადასხვა მუხლით აქვთ ბრალი წარდგენილი, მათ შორის არის საბოტაჟის, უცხო ქვეყნისთვის მტრულ საქმიანობაში დახმარების და კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შეცვლისკენ მოწოდების ფაქტები. მოწმეები სასამართლოში იკითხებიან ფაქტთან დაკავშირებით, მათ უნდა დაადასტურონ ფაქტი. სისხლის სამართს აქვს მასალებით წარმოდგენილი არ არის ინფორმაცია თუ რა ჩანაწერი აჩვენეს, რა ჩანაწერზე ნახეს, რა ჩანაწერი გამოიკვლიეს მოწმესთან ერთად, ასევე ეს აქტუალური არ არის. ჩვენ ხელმძღვანელობთ მხოლოდ და მხოლოდ მოწმის მიერ მიცემული ჩვენებით. დავუკითხეთ ბრალდების მხარის 4 მოწმე, სამართალდამცავი ორგანოს თანამშრომლები, რომლებიც 2024 წლის 28 ნოემბრიდან 4 დეკემბრამდე დროის შუალედში იმყოფებოდნენ საპროტესტო აქციაზე და აღწერენ აქციის ძალადობრივ ხასიათს და ასევე აღწერდნენ კონკრეტულად ამ საქმეზე ბრალდებული პირების მოწოდებებს, რომლებიც იყო იმგვარი, რომ მათ მოწოდებებს ნებისმიერ შემთხვევაში მოყვებოდა აქციის მონაწილე პირების ძალადობრივი ქმედებები. ამ საქმეში არის არაერთი ვიდეო ჩანაწერი, საჯარო მოწოდებები, მათ შორის პოლიტიკოსების, რომლებიც პირდაპირ კავშირშია განსახილველ სისხლის სამართლის საქმესთან. მათ შორის დღევანდელ ხდომაზე ერთ-ერთმა მოწმემ ისაუბრა მამუკა ხაზარაძის მოწოდებებზე, იმასთან დაკავშირებით, რომ კონკრეტული ძალადობრივი აქცია უნდა გამხდარიყო უფრო ძალადობრივი. საქმეშია მამუკა ხაზარაძის ისეთი განცხადებები წარმოდგენილი, რომელიც საჯაროდ გადაიცემოდა პირდაპირ ეთერში პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. საქსარტის წინასწარი შეფასებით მაისში საქართველოს ეკონომიკა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 6.4%-ით გაიზარდა. იანვარ-მაისში ეკონომიკური ზრდის საშუალო მაჩვენებელი 7.8% იყო. ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობამ, ინფორმაციისა და კომუნიკაციის სფერომ, ტრანსპორტისა და დასაწყობების სექტორმა. საქართველოში ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი კვლავ სტაბილურ ნიშნულზეა. მიმდინარე წლის მაისის თვეში რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდამ 6.4% შეადგინა. 2026 წლის პირველი 5 თვის საშუალო მაჩვენებელი კი 7.8%-ით განისაზღვრა. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს შემდეგმა დარგებმა. ეს გახლავთ უპირველეს ყოვლისა საფინანსო და სადაზღვეო საქმიანობის სექტორი, ინფორმაცია და კომუნიკაცია, დამამუშავებელი მრეწველობა, ტრანსპორტი და დასაწყობება. 2026 წლის მაისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით საქონლის ექსპორტი გაზრდილია 15.1%-ით, ხოლო იმპორტის მაჩვენებელი გაიზარდა 5.1%-ით. საქართველოს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებით, რომ არა მარტო რეგიონში, არამედ ევროპის კონტინენტის მასშტაბით ლიდერია, ამ ფაქტს ადასტურებენ მთავრობის ეკონომიკურ გუნდში. ამბობენ, რომ არსებული ტემპით ქვეყანა უახლოეს წლებში მაღალშემოსავლიანი ქვეყნების კატეგორიაში გადაინაცვლებს. ამერიკულ დოლარში მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის მაჩვენებელი პირველ კვარტალში 16% აღმოჩნდა, ხოლო ეროვნული შემოსავლის და ამერიკულ დოლარში პირველ კვარტალში 19%-ის დონეზე გაუმჯობესდა და ყოველივე ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი იმისათვის, რომ საქართველო გახდეს მაღალშემოსავლიანი ქვეყანა და საქართველო ნამდვილად გახდება ძალიან მალე მაღალშემოსავლიანი ქვეყანა 2030 წლისთვის საქართველო იქნება მაღალშემოსავლიანი ქვეყანა. გაზრდილია ექსპორტისა და იმპორტის მაჩვენებლებიც. ბოლო წლებში ნაჩვენებ პოზიტიურ მაკროეკონომიკურ დინამიკას დადებითი გავლენა აქვს ისეთ მნიშვნელოვან ფაქტორებზე, როგორიცაა დასაქმების ზრდა და სიღარიბის შემცირება, რაც საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნებშიც აისახება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ბოლო მონაცემებით საქართველოში სიღარიბე ისტორიულ მინიმუმზეა.
მაჩვენებლები კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველოს გეოპოლიტიკური შოკების მიუხედავად ინარჩუნებს მდგრადობას და ინარჩუნებს სწრაფი ეკონომიკური ზრდის ტრაექტორიას. რა თქმა უნდა, აღნიშნული გადანაწილებულია თანაბრად სხვადასხვა სექტორებზე და ეკონომიკური ზრდა არის საკმაოდ დივერსიფიცირებული. უნდა აღინიშნოს, რომ ეკონომიკური ზრდის ხელშემწყობია ის ტენდენციები, რომელიც მათ შორის საგარეო ვაჭრობის კუთხით ფიქსირდება და როგორც მოგეხსენებათ, ექსპორტის დაახლოებით 20%-იანი ზრდა ფიქსირდება, ხოლო ადგილობრივი ექსპორტის ზრდის მაჩვენებელი 66%-ს აჭარბებს. ყოველივე ზემოაღნიშნული გვაძლევს მყარსაფუძველს ვივარაუდოთ, რომ აღნიშნული ტენდენციები, რაც საქართველოს ეკონომიკაში ფიქსირდება, გაგრძელდება მომდევნო თვეებში და საქართველოს ეკონომიკური ზრდა იქნება იმაზე გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე ამას სხვადასხვა საერთაშორისო თუ საფინანსო ინსტიტუტები პროგნოზირებენ. ეკონომიკური ზრდის შესახებ დეტალურ ანგარიშს სტატისტიკის ეროვნული სამსახური უახლოეს დღეებში წარმოადგენს. აჭარის მთავრობის ამჟამად რეგიონში მიმდინარე პროექტების შეაჯამა ზორო პატარაძემ სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. მისი განცხადებით, ტურისტულ სეზონზე განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ახალი ტურისტული პროდუქტების შექმნას და მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებას. დღევანდელ მთავრობის ხდომაზე ყურადღება გამახვილდა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. 6 მუნიციპალიტეტში 20 მიმართულებით გზების მშენებლობა მიმდინარეობს. ასევე გრძელდება 39 სოფლის წყალმომარაგების სისტემების მოწყობა და გაზიფიცირება. რა თქმა უნდა, როცა საუბრობთ წარმატებაზე, ეფექტზე, სწრაფ განვითარებაზე, აქ ფერხულში უნდა მიყვეს ინფრასტრუქტურა, ეკონომიკური ზრდა, ინვესტიციების მოზიდვა. ამ კონტექსტში მინდა ხაზგასმის აღნიშნო, რომ წელს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტი მილიარდ ლარზე მეტი არის და ფიქრობ ეს კიდე ციფრი გაიზრდება სამომავლოდ. ეკონომიკის ზრდა არის ერთ-ერთი უმთავრესი შემადგენელი. ჩვენ გვაქვს შთამბეჭდავი ეკონომიკური ზრდა. და მუშაობა გრძელდება ამ მიმართულებით, თავისთავად ინვესტორებთან მუშაობა ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია. მინდა გავიხსენო, სულ ეხლახანს ქობულეთში დავიწყეთ მასშტაბური პროექტი, სვის ოტელი შემოვიდა რეგიონში. მინდა მიულოცო ბათუმელებს რეგიონს დასრულდა ოლიმპიური სტანდარტების საცურაო აუზი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ზოგადად ჯანსაღი ცხოვრება, ახალგაზრდების ხელშეწყობა არის უმთავრესი პრიორიტეტი ჩვენთვის. იგეგმება ქედის, ხელვაჩაურის და ქობულეთის სპორტ კომპლექსების მშენებლობა და გვაქვს უკვე კონკრეტულად გადადგმული ნაბიჯები წინ. უყურებთ კურიერს 6 საათზე, რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. იზმირის პროვინციაში კვლავ ძლიერი ხანძარია, ცეცხლი ზეითუნის ბაღებში გაჩნდა, ქარის გამო სწრაფად გავრცელდა ტყის მასივზე. კატასტროფის ზონაში მობილიზებულია 10-ობით მეხანძრე მაშველი. სალიკვიდაციო სამუშაოებში ჩართულია როგორც სახმელეთო ძალები, ისე ავიაცია. ცეცხლი უკვე მიუახლოვდა საცხოვრებელ ზონას, რის გამოც დაიწყო მოსახლეობის ევაკუაცია. მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს კოლორადოშიც, ტყის ხანძარს იუტასა და კოლორადოს შტატებში ებრძვიან. დაღუპულია 3 მეხანძრე, დაშავებულია 2. ხანძარმა 11,300-ზე მეტი ჰექტარი ტერიტორია მოიცვა. კოლორადოში საგანგებო მდგომარეობა ამოქმედდა. გერმანიის ქალაქ შტადში სროლის დროს დაღუპულთა რაოდენობა 6-მდე გაიზარდა. ბოლო მონაცემებით ერთი დაშავებული საავადმყოფოში გარდაიცვალა. შემთხვევა მოხდა ცენტრში, სადაც დედები შვილებთან ერთად ცხოვრობენ. ყველა დაღუპული დაწესებულების თანამშრომელია. პოლიციამ თავდასხმაში ეჭვმიტანილი 45 წლის მამაკაცი დააკავა. მედის ინფორმაციით ის ცენტრში მისი 3 თვის შვილზე მეურვეობის საკითხის განსახილველად იმყოფებოდა. სამართალდამცველებმა ასევე დააკავეს ქალი, ის მართავდა ავტომობილს, რომლითაც თავდამსხმელი შემთხვევის ადგილიდან მიმალვას აპირებდა. მონაკოში ერთ-ერთ საცხოვრებელ კორპუსში აფეთქება მოხდა. მანამდე უცნობმა პირმა შესასვლელთან ასაფეთქებელი ნივთიერებით სავსე ჩანთა დატოვა და მიიმალა. დაშავდა 3 ადამიანი. გავრცელებული ცნობით ისინი უკრაინის მოქალაქეები და არიან და სავარაუდოდ ერთი ოჯახის წევრები, მათ შორის ერთი მოზარდია. უკრაინული მედია წერს, რომ ეს არის თავდასხმა უკრაინელ ბიზნესმენზე. ადგილობრივმა ხელისუფლებამ დაადასტურა, რომ ამოქმედებულია წითელი კოდი, თუმცა ფაქტს არ აქვს ტერაქტის კვალიფიკაცია. აკო საქართველოს საბურთალოს რაიონის გამგეობამ პეკინის გამზირზე სკვერი განაახლა. მოიწყო საპარკე ინფრასტრუქტურა, განათებისა და სარწყავი ქსელები. საბავშვო გასართობი და სავარჯიშო სივრცეები. დარგეს 600-მდე სახეობის მცენარე. პროექტის ღირებულება 441,000 ლარია. პროექტის ფარგლებში გაკეთდა მოსასვენებელი ფანჩატური, სავარჯიშო სივრცე,
ბავშვებისთვის გაკეთებული არის ატრაქციონები, ახალი ხელმძღვანელები დაირგო თავისი სარწყავი სისტემებით, განათებული არის, დიდი სივრცე არ არის, თუმცა რაც იყო იმ სივრცის გათვალისწინებით ყველაფერი გაკეთდა, ყველაფერი დამონტაჟდა. ჩვენ გავაგრძელებთ ამ ტიპის პროექტების განხორციელებას. ახლა შემდეგი ეტაპი ერთ კვირაში ვიწყებთ აქ ხვიჩიას ქუჩაზე არსებული სივრცის სრულ მოწესრიგებას. სრულად გამწვანდა და მოწესრიგდა ტერიტორია, 500-ზე მეტი ხელმძღვანელი დაირგო, რა თქმა უნდა, მოეწყო სარწყავი ქსელი, ახალი განათება, არის საბავშვო ატრაქციონები, ასევე სავარჯიშო სივრცე. მნიშვნელოვანი არის, რომ ამ პროექტის დასრულების შემდეგ რამოდენიმე დღეში ჩვენ მომიჯნავე ტერიტორიის რეკრეაციულ სივრცის მოწესრიგების სამუშაოებს ვიწყებთ. კონკრეტულად ეს პროექტი უკვე დასრულებული არის და უამრავი ადამიანი სარგებლობს. ის სხვა სიახლეებს გაიცემთ ჩვენ ვებგვერდზე rustavi2.gi ან დაასკანერეთ QR კოდი და შემოგვიერთდით Facebook-ზე. არ გადაერთოთ, წიგელდება სიახლეები, სპორტის სიახლეები, ლაშა დვალიშვილთან ერთად.